تم زیاد خرد داری؟ نه گفتم اگه زیاد خرد داری سعی اوریسیت خود نه گفتم سویت خود دامی شم تک نمیشم ات کنم شکیت خواست میپرس არჩევნების დღე უკვე ცნობილია ყოველ შემთხვევაში ოქტომბერში 31-ს იქით კიდევ რომელიმე დღე არ არის რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან ტექნიკური შეცდომების გამო ახალწულებას ველოდოთ. ახლა მე ვფიქრობ რომ თავი აქცენტი უნდა გაკეთდეს და როგორც მედიის ასევე პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან მეტი ფოკუსირება უნდა მოხდეს იმ საარჩევნო გარემოზე, რომელშიც საპრეზიდენტო კანდიდატებს თუ მათ მხარდამჭერ პოლიტიკურ პარტიებსა და საინიციატივო ჯგუფებს მოუწევთ ბრძოლა კონკურენციაში მონაწილეობის მიღება. აი ამ თვალსაზრისით კი ძალიან ბევრი რამ არის შესაცვლელი. შეცვლილი ჯერ არაფერი გვინახავს, მიუხედავად იმისა, რომ იყო და არის გარკვეული შეთანხმებები, რომელიც ინტერპარტიულ ჯგუფში, ინტერფრაქციულ ჯგუფში მიღწეული იქნა ამ ორთვიანი კონსულტაციების შედეგად. მაგრამ პარლამენტის საგაზაფხულო სესიამ მუშაობა ისე დაამთავრა, რომ საარჩევნო კოდექსში, პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონში და სხვა შესაბამის კანონმდებლობაში ცვლილებები არ განხორციელებულა. ამიტომ ჩვენ ველით ამ მიმართულებით ცვლილების განხორციელებას, თუნდაც იმის გამო, რომ ჩვენ არ გვყავდეს პრეზიდენტობის კანდიდატი, რომელიც თვით 31 ოქტომბერსაც კი მთავრობის წევრი და მინისტრი იქნება და შესაბამისად როგორც მთავრობის წევრი, მინისტრი, პოლიტიკური თანამდებობის პირი აწარმოებს როგორც მინისტრის საქმიანობას, ასევე საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიას. ამ მიმართულებით ცვლილებები მისაღები არის კანონმდებლობაში. ჩვენ უგაჩნია და არა მარტო ჩვენ, არამედ ალბათ ყველა საღადმოაზროვნე ადამიანს და საქართველოს საარჩევნო პროცესზე დაკვირვების გამოცდილების მქონე ადამიანს, რომ მნიშვნელოვანია მინისტრი, რომელიც კენჭ სიყრის საპრეზიდენტო არჩევნებში ამ სტატუსით არ იყოს წარმოდგენილი საპრეზიდენტო კამპანიის დროს, რომელიც ფაქტობრივად დღევანდელი დღიდან უკვე გახსნილი არის და უფასო სახელმძღვანელოებს მაგალითისათვის არ ურიგებდეს მოსწავლეებს ისეთი ბედნიერი სახით, რომ თითქოს ეს მხოლოდ მისი ან მისი პარტიის ლიდერის ჯიბიდან ამოღებული თანხები დაფინანსებული პროგრამაა, მაშინ როდესაც ეს ყველა ჩვენგანის მიერ ბიუჯეტში გაღებული თანხებიდან ფინანსდება. ისევე როგორც მასწავლებელთათვის ხელფასის მომატება, ეს არ იყოს არაღთიური ან საბიუჯეტო მანანა პედაგოგებისათვის, არამედ კონკრეტულად ერთი რომელიმე საპრეზიდენტო კანდიდატის მიერ მიღებული ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ამიტომაც ჩვენ მოვითხოვთ და ველით იმას, რომ საქართველოს პარლამენტში, რაც შეიძლება სტრაფად, გაიმართება საგანგებო სესია, სადაც მიღებული იქნება გადაწყვეტილებები, რომელიც უპირველეს ყოვლისა ასახავს იმ შეთანხმებას, რომელიც უკვე მიღწეული იქნა ინტერფრაქციულ ჯგუფში და უკავშირდება საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს და საარჩევნო მარათონის ოდნავ მაინც თანაბარ, თანასწორ პირობებში ჩატარებას და მათ შორის გათვალისწინებული იქნება ოპოზიციური პარტიების და არასამთავრობო ორგანიზაციების ის მოთხოვნა, რომელიც ითვალისწინებს მოქმედი მინისტრის საპრეზიდენტო კანდიდატად ასახელების შემთხვევაში მისი სამთავრობო პოსტის დატოვების მოთხოვნას და მოლოდინს. ასევე, როცა ჩვენ საუბრობთ თანაბარ პირობებში არჩევნების ჩატარებაზე, სახეზე გვაქვს ზუსტად იგივე პრობლემები, რომელიც იყო ნაციონალური მმართველობის და ზოგადად საქართველოში ტრადიციულად არსებული პრობლემების სახით. მმართველი პარტიის წარმომადგენელი კანდიდატი ყოველთვის უპირატეს მდგომარეობაშია, რადგან მას ზურგს უმაგრებს ბიუჯეტი და ბიუჯეტიდან განხორციელებული პროგრამები და ეს ყოველთვის დავის საგანს წარმოადგენს სადგადის ის წითელი ხაზი, ის გამყოფი ხაზი, რომელმაც უნდა გამიჯნოს სამთავრობო აქტივობა და წინასაარჩევნო კამპანია. ეს პრობლემა იყო და არის. პრეზიდენტმა სააკაშვილმა და ნაციონალური მოძრაობამ წინა პარლამენტის დროს, მიუხედავად ჩვენ წინააღმდეგობისა, მიიღო ცვლილებები, რომელიც მათ შორის გულისხმობს არა მხოლოდ მინისტრების, არამედ მინისტრების მოადგილეების, გუბერნატორების ჩართვას საარჩევნო პროცესში. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ მოგვაჩნია, რომ ეს თემაც აუცილებლად სასწრაფოდ უნდა იყოს განხილული და მიღებული შესაბამისი ცვლილებები, რის შედეგადაც მინისტრების მოადგილეებს, გუბერნატორებს აიგრძალებათ
საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის მიღება. თუ ისინი ამის კეთებას გადაწყვეტენ, მათ უნდა შეიჩერონ თავიანთი უფლება მოსილება ან მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილებები. ეს ეხება ამ შემთხვევაში შეზღუდვას, როგორც ქართული ოცნების ადმინისტრაციული რესურსების ასე თქვათ შესამცირებლად, ასევე პრეზიდენტის და ნაციონალური მოძრაობის რესურსების შესამცირებლად, რადგან ჩვენ ვსაუბრობთ არამხოლოდ მთავრობის წევრებსა და მათ მოადგილეებზე, არამედ ვსაუბრობთ გუბერნატორებზე, რომლებიც ჯერჯერობით კვლავ ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ ლიდერებს წარმოადგენენ რეგიონებში. ეს არის მეორე დამნიშნულოვანი თემა და კიდევ ერთი თემა, რომელიც ჩვენი მხრიდან წინადადების სახით იყო დაყენებული განხილვების დროს და გულისხმობს მეტნაკლებად თანაბარ შესაძლებლობებს პრეზიდენტობის კანდიდატებისათვის მათი საარჩევნო კამპანიის ფინანსური უზრუნველყოფის შესაქმნელად. ეხლა თუ ჩვენ დავიწყებთ ფიქრს და შესაძლებლობების ძიებას იმისთვის, რომ პრემიერ-მინისტრი ივანიშვილის პარტიის წარმომადგენელს რამენერად გაუთანაბრდეთ საარჩევნო კამპანიაში ფინანსური მხარდაჭერის კუთხით, რა თქმა უნდა, ეს იქნება სრულად არასერიოზული და ამ მხრივ სრული თანასწორობის მიღწევა იქნება შეუძლებელი. ამაზე არავინ აფსაუბროთ, მაგრამ არსებობს აუცილებელი მინიმუმი, რისი მიღწევაც მე მიმაჩნია, რომ 2013 წლის ოქტომბრის არჩევნებს, საპრეზიდენტო არჩევნებს საქართველოში გახდის გაცილებით უფრო მეტად დემოკრატიულს და კონკურენტულს და შედეგსაც ჩვენი მოსახლეობა და ქართული დემოკრატია მიიღებს უკეთეს. ამიტომაც ჩვენ ვიზიარებთ ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ფაქტობრივად მთელი არასაპარლამენტო ოპოზიციის მოსაზრებას იმის თაობაზე, რომ უნდა განხილული იყოს და მიღებული იქნას გადაწყვეტილება, რომ საპრეზიდენტო კანდიდატის მიერ აუცილებელი მინიმუმის გარკვეული ბარიერის გადალახვის შემთხვევაში, გარკვეული პროცენტული მონაცემები შეიძლება დაფიქსირდეს საპარლამენტო არჩევნების ბარიერზე 1%-ის მეტის სახით, ანუ 4%-ზე მეტ თუ აიღებს საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილე კანდიდატი, რომ მან და მისმა საარჩევნო კამპანიამ არჩევნების შემდეგ საარჩევნო ხარჯების სანაზღაურებლად მიიღოს ლიმიტირებული 1,000,000 ლარი საბიუჯეტო დაფინანსების სახით. ჩვენი გაჩნდა, რომ ეს იქნება აბსოლუტურად სამართლიანი და მეორე მხრივ ეს მეტნაკლებად მაინც უზრუნველყოფს თანაბარ პირობებს საპრეზიდენტო კანდიდატებისათვის, თუ ისინი მართლაც წარმოადგენენ ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილს და დამეთანხმებით, რომ 4-5% ეს უკვე საკმაოდ ანგარიშ გასაწევი ნაწილი არის ჩვენი საზოგადოებისა, რათა მათ მოახერხონ მინიმუმი მაინც დააფინანსონ თავიანთი საარჩევნო კამპანიისა, გაშალონ ეს კამპანია რეგიონების მასშტაბით, ქონდეთ ინფრასტრუქტურის თუნდაც ერთი თვის განმავლობაში ტექნიკური უზრუნველყოფის შესაძლებლობები, ტრანსპორტის ხარჯები, სარეკლამო ხარჯები, კავშირგაბმულობისა და კომუნიკაციის ხარჯები. ეს არის ის აუცილებელი მინიმუმი, რის გამოც თქვენ დამეთანხმებით, რომ საქართველოს ბიუჯეტს ბევრი არაფერი დააკლდება, მაგრამ თავად არჩევნები და კონკურენტულობა ამ არჩევნების და დემოკრატიულობა ძალიან ბევრს მოიგებს. ეს და სხვა თემები აუცილებლად უნდა იქნას განხილული, რაც შეიძლება მალე, რადგან საარჩევნო კამპანია გახსნილია, საარჩევნო თარიღი უკვე გამოცხადებულია და ჯერჯერობით, როგორც ჩემთვის, ასევე მედიისთვის, საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის მსურველთა ოფიციალურად უკვე განცხადების მქონე ადამიანებისთვისაც კი გაურკვეველი არის, როგორი თამაშის წესები წარიმართება ეს საპრეზიდენტო კამპანია. ამიტომ ეს არის ის თემები, რაზეც ჩემი აზრით, როგორც მედიამ, ასევე პოლიტიკურმა ორგანიზაციებმა და არასამთავრობო ორგანიზაციებმა მომდენო დღეებში უნდა მოახდინოთ მაქსიმალური ფოკუსირება. რატომ დანიშნა სააკაშვილმა 31-ში და არა 27-ში, როგორც მანამდე გამოაცხადა, ან რომელიმე სხვა დღეს? ეს არის მეათე ხარისხოვანი. 3 დღე იქით, 4 დღე აქეთ, მინუსი 3-ზე უნდა დასწრება თუ სხვა რომელიმე მიზეზი, ჩემის აზრით აბსოლუტურად არარელევანტური არის უკვე ამ შემთხვევაში. დღეს გაცილებით მნიშვნელოვანია და მერწმუნეთ, თავ დემოკრატიული პროცესისთვის, საპრეზიდენტო არჩევნების კონკურენტულობისათვის, საზოგადოებისთვის, საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის, ზოგადად არჩევნების დემოკრატიულად ჩასატარებლად გაცილებით მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება სასწრაფოდ დავადგინოთ ის თანასწორი, თანაბარი, კანონიერი, სამართლიანი წესები, რომლის მიხედვითაც საპრეზიდენტო კანდიდატები შეერკინებიან ერთმანეთს თუნდაც 31 ოქტომბერს. ამ თარიღის გამოცხადებამ გარკვეული კალენდარული
ესე ვთქვათ, აუცილებლობა დააყენა საქმის დღისეს რიგში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ალბათ ორი კვირის განმავლობაში ჩვენ სრულად დავამთავრებთ კონსულტაციების ეტაპს. Უპირველეს ყოვლისა, ჩვენს მხარდამჭერებთან, ჩვენი პარტიის წევრებთან, განსაკუთრებით რეგიონებში ჩვენს წარმომადგენლებთან, ეს პროცესი ახლაც მიმდინარეობს. Გუშინაც დღესაც კი ჩვენს ცენტრალურ ოფისში მიმდინარეობს კონსულტაციები ჩვენი ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი დამოკიდებულება საპრეზიდენტო არჩევნებისადმი და ჩვენი საერთო გეგმების ჩამოყალიბებისთვის. ჩვენ ველოდებით საბოლოო ჯამში მთელი საქართველოდან ამ სურათის შეკრებას. ეს გულისხმობს მათ შორის მთელი რიგი სოციოლოგიური კვლევების, საზოგადოებრივი მოლოდინების გათვალისწინებას, რამდენადაც საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა ერთის მხრივ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობა და ვალდებულება ყველა პასუხისმგებლობის მქონე სერიოზული პოლიტიკური ორგანიზაციისა. ჩვენ ასეთად მიგვაჩნია, ჩვენი თავი ამ მხრივ ყოველთვის თანმიმდევრულები ვიყავით ამ ხუთი წლის განმავლობაში და არასოდეს არ უღალატებთ ამ თანმიმდევრულობას. განწყობა პარტიაში თავად არის საბრძოლო, თუმცა ჯერჯერობით საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის თავად პარტიაში. ორი კვირის განმავლობაში ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილებას საზოგადოებას ვაცნობთ. წერილს რაც შეეხება პირადი მიმოწერის საჯაროდ გამოქვეყნება, ჩემთვის ერთმნიშვნელოვანი ძალიან ბინძური და არასწორი საქციელია. რაც შეეხება კოკის ნაბიჯს და გადაწყვეტილებას, მე ზოგადად ძალიან არ მომწონს და არასოდეს ვცემ პატივს ადამიანებს, რომლებიც პარტიიდან პარტიაში არჩევნების შედეგების მიხედვით გადარბიან ხოლმე. ასეთი გადამრბენები, როგორც წესი, არასდროს არავისთვის სანდონი არ იქნებიან. უპირველეს ყოვლისა იმ ადამიანებისათვის, რომლებმაც ამა თუ იმ ეტაპზე მათ სწორედ ამ პარტიაში ყოფნის გამო გამოუცხადეს ნდობა, ანუ თავიანთი მხარდამჭერების მიმართ. მაგრამ კოკის შემთხვევაში ვიცნობ რამე ამ ადამიანს, წლების განმავლობაში ყოველთვის ვაფასებდი მის პატიოსნებას. მე დარწმუნებული ვარ, რომ მისთვის მართლაც შოკის მომგვრელი იქნებოდა ბევრი ის ინფორმაცია, რომელიც არამხოლოდ ნაცმოძრაობის წევრებისთვის, არამედ ზოგადად საზოგადოებისთვის ამ ბოლო ხანებში გახდა ცნობილი. ამიტომაც მე არ მიყვირს მისი ეს გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა ზოგადად ვისურვებდი, რომ ქართულ პოლიტიკაში ყოფილ კოლეგებთან, მემხედველობაში მაქვს თანაპარტიელებთან აზრების გაყოფისა და გზების გაყოფის შემთხვევაში ურთიერთობა უფრო კორექტულად წარმართული იყოს, მაგრამ ადამიანებს ჩვენ აქედან ვერ უკარნახებთ როგორ მოიქცნენ. ჩვენ მათ უკვე ვეღარ გავზრდით. სამწუხაროდ წლების განმავლობაში ქართულ პოლიტიკაში ძალიან ცუდი წესები დამკვიდრდა ასეთ მომენტში გადაწყვეტილებების არამხოლოდ მიღების, არამედ შემდეგ ამ გადაწყვეტილებების შეფასების. ამიტომ ეს სხვა პარტიაში მიმდინარე პროცესების შეფასებისაგან უბრალოდ თავს შევიკავებდი, თუმცა ის რაც ხდება ჩემთვისაც კი ძალიან არასასიამოვნო საყურებელია. ცვლილებები არა თუ მოესწრება, ამაზე კითხვის ნიშანი არც კი უნდა დაისვას, მოესწრება თუ არა. ჩვენ ველოდით, რომ გარკვეული გადაწყვეტილებები იქნებოდა მიღებული საგაზაფხულო სესიის დამთავრებამდე, სამწუხაროდ ეს არ მოესწრო. მე პირადად მქონდა კონტაქტი მართველი პოლიტიკური კოალიციის რამდენიმე ლიდერთან, მათ შორის საპარლამენტო ლიდერებთან. მე დამჩა თაბეშტილება, რომ მათ კარგად ესმით, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ტიპის ცვლილებების შეტანა საარჩევნო კოდექსში, რამდენადაც ის, რაზეც ახლა მე ვლაპარაკობ, ეს არ არის ქრისტიან დემოკრატების მიერ მოგონილი აუცილებლობა. ეს არის ის თემები, რომელზეც ჩვენ ჯერ კიდევ წლების წინ შევთანხმდით, ჩამოვაყალიბეთ და მოთხოვნად წავუყენეთ ნაციონალურ მოძრაობას. ანუ ჩვენ არ ვთხოვთ ისეთ რამეს, რაც დღევანდელი მართველი კოალიციისთვის წარმოადგენს მოულოდნელობას. პირიქით, ისინი სანამ ჩვენთან ერთად იყვნენ ოპოზიციაში, სწორედ ამ ცვლილებების განხორციელებას
მოითხოვდნენ ნაციონალური მოძრაობისაგან საიმისოდ, რომ საქართველოში მეტნაკლებად მაინც თანაბარი და თანასწორი საარჩევნო გარემო შექმნილიყო. ამიტომ ამისთვის არის საჭირო მხოლოდ პოლიტიკური ნება, ამავე დროს რა თქმა უნდა პრეზიდენტის თანხმობა, რადგან მან უნდა დანიშნოს კონკრეტული დღესასრიგით საგანგებო სესია, რადგან არ დადეგებზია ფაქტობრივად დღეს პარლამენტი, და მე მიმაჩნია, რომ ივლისის პირველ ნახევარში, 15 ივლისამდე, ამ გადაწყვეტილებების მიღება არათუ შესაძლებელი, არამედ აუცილებელიც არის. რადგან რაც უფრო გავწელავთ დროს, მით უფრო რთული იქნება ამ გადაწყვეტილებების მიღება და მით უფრო დაგვიანებული იქნება ამ გადაწყვეტილებების ძალაში შესვლა. ჩვენ გვსურდა, გვსურდა არა მხოლოდ საარჩევნო თარიღი, არამედ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა თამაშის წესებით გვიწევს პოლიტიკურ მოედანზე, საარჩევნო მოედანზე გამოსვლა. ეს არის გადაუდებელი ამოცანა ჩემისთვის. Კიდევ ხვარგნებობთ რამე მკითხოთ, მაგალითად ეკონომიკაზე, სოციალურ სფეროზე, ასე შემდეგ. Კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე უბრალოდ დაგიზუსტებთ, რომ რამე გაუგებრობა არ გამოიწვიოს ფინანსური ნაწილის ინიციატივამ. ანუ ზეგ რაზე ვსაუბრობ? Ара, ანუ საუბრობ რაზე? Საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილე საპრეზიდენტო კანდიდატმა თავისი საარჩევნო კამპანიის ხარჯების ანაზღაურებისთვის, ანუ არჩევნების შემდეგ, რაც არჩევნების შედეგები შეჯამდება და საბოლოო ციფრები გამოცხადდება. თუ ეს კანდიდატი გადალახავს საპარლამენტო არჩევნებისათვის განკუთვნილი ბარიერზე 1%-ით მეც, ანუ საპარლამენტო არჩევნებისთვის 3% ხდება, მოგეხსენებათ, ხო? ანუ 4%-ზე მეც თუ აიღებს, ანუ თუ მოიპოვებს მართლაც მნიშვნელოვანი ნაწილი, საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილის მხარდაჭერას, ამ შემთხვევაში საბიუჯეტო ბიუჯეტიდან მას აუნაზღაურდეს ლიმიტირებული, ანუ 5 მილიონი თუ დავხარჯე 5 მილიონს კი არ ამინაზღაურებს, არამედ 1 მილიონის ხარჯი. არა. საუბარი არის გარკვეული ბარიერის გადალახვის. მათ შორის გამარჯვებულსაც კი. მე უბრალოდ შეგახსენებთ, რომ რამდენად არათანაბარი კონკურენცია ამხრივ, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას და ქართულ ოცნებას მხოლოდ წლიური დაფინანსება აქვს 2 მილიონ ლარამდე. ეს შეადარეთ ნებისმიერი ჩვენგანის ფინანსურ მდგომარეობას. დიახ. თუ გადალახავს 4%-ზე მეც. არჩევნების შემდეგ. იცი მე სიმალეგით რა ამხრივ მე მგონი არანაირი განსხვავებული მოლოდინი არ არსებობდა რამდენიმე მიზეზის გამო. ჯერ ეს ერთი, პრეზიდენტი სააკაშვილი ყოველთვის ცდილობდა და ეცდება, კაცმა რა აღარ გააკეთა წლების განმავლობაში, რომ თავისი პრეზიდენტობის ვადა გაეხანგრძლივებინა. ხა 10,000-ობით ადამიანი იდგა ქუჩაში მოთხოვნით და მაშინ არ მიიღო გადაწყვეტილებები. ეხლა კანონიერად რაღაცა ეკუთვნის და ამ დღებს რო არ მოიკლებს, ეს ჩემთვის სულად მოსალოდნელი იყო. ეხლა ეს ვილნიუსის სამიზნე უნდა დასწრება არ უნდა, რა შეიძლება, ეს მომენტიც არის, მაგრამ მე მგონია კიდევ ორი დამატებითი ფაქტორი არის. პირველი ეს არის ის, რომ პრეზიდენტი სააკაშვილი კარგად ხვდებოდა ეს სრულიად ნათლად ჩანს თუკი ქართულმა ოცნებამ და ჩვენმა სამართალდამცავმა უწყებებმა შეინარჩუნეს თანმიმდევრულობა. ეს ნიშნავს, რომ სამართლებრივი დევნის პროცესი პრეზიდენტის მიმართ აუცილებლად დაიწყება. პრეზიდენტის პოსტზე მისი სამართლებრივი დევნის კუთხით არსებობს საკმაოდ სერიოზული შეზღუდვები. მას იმუნიტეტი დაიცავს ექს-პრეზიდენტის სტატუსითაც, მაგრამ ის გაცილებით უფრო მეტად მოწყვლადი იქნება, ვიდრე პრეზიდენტის პოსტზე. აქედან გამომდინარე, თავად მისი უსაფრთხოებისა და დაცულობის ხარისხის თვალსაზრისით, რაც უფრო დიდხანს დახობს პრეზიდენტის პოსტზე, მისთვისაც მნიშვნელოვანია. და არის მეორე მომენტი, ეს უკავშირდება უშუალოდ ნაციონალური მოძრაობის როგორც პოლიტიკური პარტიის პრობლემებს. ესეც პირდაპირ კავშირში არის, რამდენადაც მე დარწმუნებული ვარ, რომ დეზინტეგრაციის, დემორალიზაციის, დაშლის, დელეგიტიმაციის პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს ყოფილი მართველი ძალის შიგნით ნაციონალური მოძრაობის პრობლემებმა აქვს მხედველობაში, კიდევ უფრო ინტენსიურ და სწრაფ ხასიათს და შეუქცევად ხასიათს მიიღებს, როგორც კი ამ პარტიას პრეზიდენტის პოსტზე არ ეყოლება თავისი წარმომადგენელი. ასე რომ აქ ბევრი მიზეზი შეიძლება ვეძიოთ, რის გამოც მან, ასე ვთქვათ,
ბოლო დღემდე მიიტანა, მიიყვანა თავისი საპრეზიდენტო ჭაპანი, თუმცა მე მგონია რომ ეს არგუმენტები და ფაქტორები ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა დროებით.